ახალი ამბები ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტის სკანდალური წერილი ვილფრედ მარტენსი სტრასბურგში დაგეგმილ დებატებს გამოეხმაურა წერილი სახელწოდებით განვამტკიცოთ დემოკრატია საქართველოში ფრანგულ ლე მონჩი გამოქვეყნდა სტატიაში ნათქვამია მიზანმიმართული ტყუილები ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაცია და მიზანმიმართული პროცესები ზედმეტად ხშირად გამოიყენება 2003 წლის ვარდების რევოლუციის ლიდერის და საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ ამასთანავე ამ გაზეთში გამოქვეყნებულ სტატიაში ევროპის ლიბერალური პარტიის პრეზიდენტმა გრემ ვატსონმა პარლამენტის წევრმა რომლის თვისებებსაც მე პატივს ვცემ ჩემ და გასაოცრად გამოიყენა არგუმენტები ის კლასიკური არსენალი რასაც საქართველოს ამ ხელისუფლების ოპონენტები მექანიკურად იყენებენ მაგრამ ჩემი გაოცება სწრაფადვე გაქრა როგორც კი მილიარდერი ბიძინა ივანიშვილის სახელი წავიკითხე რომელსაც პრეზიდენტ სააკაშვილის მთავარ კონკურენტად მოიხსენიებენ ეს ოლიგარქი ცდილობს მოსკოვის დახმარებით ფსონი მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე დადოს და მას ამაში ხელს არაფერი უშლის ფორბსის შეფასებით მისი ქონება 6 მილიარდი ევროა შედარებისათვის საქართველოს ბიუჯეტი მხოლოდ 5 მილიარდი ევროა თავისთავად ეს ფაქტი პრობლემა არ უნდა იყოს მაგრამ ხდება პრობლემა როგორც კი მსგავსი რესურსები ნაკლებად ლეგიტიმური ქმედებებისკენ ამიმართული უკანასკნელი კვირების განმავლობაში ევროპელი პარლამენტარების სხვადასხვა თანამდებობის პირების ინტელექტუალებსა და ჟურნალისტების მობილური ტელეფონები არჩერდება და მათი მობილური საპოსტო ყუთები გადაჭერილია. ლობისტების და კომუნიკატორების მთელი არმია ცდილობს დაგვარწმუნოს, რომ ახალგაზრდა ქართული დემოკრატია არ არის ის, რაც ჩანს, რომ მისი ევროატლანტიკური ინტეგრაცია ბრჭყალებში უნდა ჩავსოთ და რომ მხოლოდ ერთ ადამიანს შეუძლია ის გაარჩიოს და ეს ფილანტროპი მილიარდერი